თავდაცვის მინისტრი ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის გენერალურ მდივანს იენს სტოლტენბერგსა და მის მოადგილეს როუზ გოტმილერს ბრიუსელში ნატო შტაბინაში შეხვდა, სადაც თავდაცვის მინისტრიალი მიმდინარეობს ხარება ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს გაწევრიანების ურყევ მისწრაფებებზე და ამკუთხედ საქართველოს მოსახლეობის მზარდ მხარდაჭერაზე იმსჯელეს საუბარი მარტში დაგეგმილ ნატო საქართველოს წავლებასაც შეეხო. ამ სწავლების პარალელურად იგეგმება მაღალი დონის სტრატეგიული დონის ვიზიტები, გენერალური დივნის ვიზიტი და ასევე სამხედრო კომიტეტის ვიზიტი, ასე რომ წელს გვექნება სწორედ მეტი ნატო საქართველოსი პრინციპის რეალური განხორციელება. განათლების